და გაძლიერებული იყო რუსული ენის შესწავლა. მას მიენიჭა ენაშია სახელობის მეზობლად მიერ. დღეს მანდატურებმა წამოიყვანეთ ყველა მედალოსანი 18 კლასელი ოკუპაციის მუზეუმში მუზეუმის დასათვალიერებლად. ძალიან მოხარულები ვაჭრობ ბავშვებს ვაჭრობთ ეს მუზეუმი და აუცილებლად გავაგრძელებთ ესეთ აქციებს მომავალშიც. დღეს ჩვენ პირველად წამოგვიყვანეს და ძალიან გამიხარდა პირველად თუ რა ქარ ყოფილართ და მანდატორებთან ერთად, რა ვიცი, გავეცანით 1921 წლის ოკუპაციას.